საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენი საუბრის თემაა ვაჟა-ფშაველას ლექსი „დაგვიანებული პასუხი აკაკის“. ჯერ გავიხსენოთ, რატომ დაწერა ვაჟა-ფშაველამ ეს ლექსი. აკაკი წერეთელი ყველასთვის სათაყვანო პოეტი იყო. ის თუ ვინმე შეაქებდა, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ აღიარებას ნიშნავდა მისას. თუ ვინმეს მიმართ სათაკილო სიტყვა იტყოდა, რა თქმა უნდა ის ადამიანი ძალიან გულნატკელი დარჩებოდა. ვაჟა-ფშაველას კი აკაკი წერეთელმა ლექსი მიუძღვნა. სწორედ ასეთი სათაურით, ვაჟა-ფშაველას. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან გასახარებელი ვაჟასთვის, ეს იყო მისთვის დიდი პატივი. რადგან, როგორც მოგახსენეთ, ვაჟა მისთვის იყო თვალშეუწვდენელ სიმაღლეზე მდგომი პოეტი, რომელიც აგრძელებდა ქართული პოეზიის დიდ ტრადიციას. თავისთავად, რადგან აკაკი მიუძღვნა ვაჟას ეს ლექსი, რა თქმა უნდა, იმას ნიშნავდა, რომ აღიარებდა ვაჟა-ფშაველას, ეს მას სხვადასხვა კერძო საუბარშიც აღუნიშნავს. ამის შესახებ არსებობს მოგონებები. მაგრამ ნახოთ ამ ლექსში როგორ არის ეს ყოველივე წარმოჩენილი. აკაკის ლექსი იწყება ასეთი სტიქონებით. ენას გიწუნებ ფშაველო, გოსანო მაღალმთისაო, თუმც კი გვითესაო მარგალიც, მკითხველიც იმას მკისაო. რაღაც უცნაურად დაიწყო აკაკიმ ეს ლექსი, დაწუნებით, კრიტიკით. ენას გიწუნებ ფშაველო, თანაც ენა, როგორც ვიცით, ხერხემალია საერთოდ ნებისმიერი პოეტისა, ნებისმიერი შემოქმედისა. და აი პირველი სტრიქონი სწორედ აი ასე იწყება, ენას გიწუნებ ფშაველო. გოსანს უწოდებს ვაჟა-ფშაველას, მას შეეძლო ეთქვა პოეტო, ასე მიემართა. მაგრამ გოსანო თითქოს უფრო ამაღლებული არის, უფრო მეტად გამოხატავს პატივისცემას და თითქოს არბილებს ეს პირველ სიტყვებში გამოხატულ დაწუნებას და კრიტიკას. თანაც გოსანო მაღალმთისაო, აქ რა თქმა უნდა არის პატივისცემა გამოხატული საერთოდ მთის მიმართ. შემდეგ კი უფრო მეტად გამოიხატება ეს ყოველივე, როდესაც მარგალიტს ადარებს მის პოეზიას. მარგალიტი არის სიმბოლო ძვირფასისა, საუკეთესოსი. მე მინდა გაგახსენოთ ვეფხისტყაოსანი. შოთა რუსთაველი თავის პოემაზე ამბობს, რომ ვით მარგალიტი ობოლი ხელიხელ საგოგმანები და მკითხველიც იმას მკისაო. ესე იგი, აკაკი წერეთელი ვაჟას მიმართავს და ეუბნება, რომ შენი პოეზია არის მარგალიტივით საუკეთესო, იშვიათი, გამორჩეული და მკითხველიც იმას მკის. საერთოდ ეს მეტაფორული თქმა, რა თქმა უნდა, მაგრამ რაიმეს კარო შეგეძლოს, ჯერ დათესილი უნდა იყოს და პოეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მისი სიტყვა მკითხველის გულამდე მიდის. სიტყვა მისთვის არის სწორედ თესლი, რომელსაც ის ხალხში, მკითხველში თესავს და თუ კი ის მოიმკის, ეს იმას ნიშნავს, რომ მისმა პოეზიამ ნაყოფი გამოიღო, მისი პოეზია ხალხის გულამდე მივიდა და პოეტმა შეძლო, რომ დიალოგი დაემყარებინა მკითხველთან და მკითხველისა და მწერლის დიალოგი ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ საერთოდ პოეზიამ იცოცხლოს და დროს გაუძლოს. ასე რომ, აი მეორე სტრიქონით, თითქოს გააწონა სწორა აკაკი წერეთელმა აი თავისი პირველ სტრიქონში გამოთქმული დაწუნება. მეორე სტრიქონში კი რაღაცა საოცარი ქება დიდება აღავლინა ვაჟა-ფშაველას მიმართ. შემდეგ ნახოთ, აი როგორ აგრძელებს აკაკი წერეთელი. ჯერ არ ყოფილვარ ფშავეთში, მაგრამ კი ვიცნობ ცნობითა, შენ დამიხატე ის მხარე ფშაურის ჭკუა გძნობითა. ამ სტრიქონებშიც ჩანს, რომ აღიარებს ვაჟა-ფშაველას როგორც დიდ პოეტს, როგორც დიდ მხატვარს, რომელმაც ისე ლამაზად, ისე აზრიანად, ისეთნაირად წარმოუჩინა ფშავი, რომ არ იყო ნამყოფი აკაკი, მაგრამ ყოველივე ნათლად წარმოიდგინა. ესეც რა თქმა უნდა პოეტის შექებაა და ესეც დამადასტურებელია იმისა, რომ ვაჟა აღიარებდა მისი პოეზიის დიდ ძალასა და ენერგიას. და რაც არ გადმოგიცია მის შვენებაზე ენითა, მე თვითონ მივხვდი ყველაფერს შენთანვე აღმაფრენითა. აკაკი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აკაკი წერეთელი ამბობს, რომ მე აღმაფრენა განვიცადე შენი პოეზიის კითხვისას. ესე იგი, მე სტიქონების მიღმაც წავიკითხე და სტიქონების მიღმაც ვიგრძენი რაღაც ისეთი, რაც შენ გადმოეცი სწორედაც რომ ამგვარად. როგორც ვიცით, რაც უფრო ძლიერი არის პოეტი, მით უფრო მნიშვნელოვანი არის მისი ყოველი სიტყვა, მისი ყოველი ნათქვამი, რაღაცა დაფარულ აზრს იმარხავს საიდუმლოს, რომ
რომელსაც უნდა ჩასწვდეს მკითხველი, მაგრამ ამ საიდუმლოსკენ თვითონ პოეტმა უნდა გაუკვალოს გზა თავისი ძლიერი სიტყვით, თავისი მდიდარი სიტყვით და მრავალფეროვანი სიტყვით. და სწორედ ამას გულისხმობს აგაკი, რომ მე აღმაფრენა განვიცადე შენთან ერთადო. ვიცი, რომ ფშავლის სოფელი წმინდა მაღალ მთისაო, ენა მეტყველი სიმართლის გულმკერდი ფოლადისაო. აქაც მნიშვნელოვანი აზრია გადმოცემული ამ სტრიქონებში, იმიტომ რომ აგაკი წერეთელი ამბობს, რომ ფშავი არის წმინდა. ესე იგი, მას აქ სიწმიდე შენ არჩუნებული. რა თქმა უნდა, იგულისხმება, რომ ფშავის წარმომადგენელი პოეტიც ამ სიწმინდის მატარებელია. სიწმინდეში, რა თქმა უნდა, იგულისხმება ქრისტეს მცნებათა აღსრულება, იგულისხმება წმინდა გულის ქონება, იგულისხმება ის, რომ ადამიანი არის ზნეობრივად წმინდა, რომ საზოგადოება არის ზნეობრივად განწმენდილი. ესე იგი, აკაკის ასეთი მაღალი წარმოდგენა ჰქონდა ფშავზე და ეს ყოველივე შეიქმნა მხოლოდ და მხოლოდ ვაჟა ფშაველას პოეზიის საშუალებით. ენა მეტყველი სიმართლის, ენა გამოხატავს, შენი ენა გამოხატავს სიმართლეს, შენი ენა ემსახურება მართლის თქმას და მართლის თქმის ერთგულება, ეს იგივე სამსახური არის ღვთისა და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც პოეტს შეუძლია, რომ სიმართლეს ემსახუროს. გულმკერდი გაქვს ფოლადისო და ფშავი იმითაც გამოირჩევა, რომ აქ სწორედ ასეთი ვაჟკაცები არიან, ასეთი თავდადებულნი სამშობლოსთვისო. ეს იგულისხმება, რა თქმა უნდა, სტრიქონებს მიღმა. წინეთ რომ ხმალი უჭრიდათ, სადღეისოთ ჭრის კალამი, გადაეც ბარის მგოსნისგან მთიულებს ძმური სალამი. აქაც იმის აღიარება, რომ კალამი ჩაენაცვლა ხმალს, ესე იგი ვაჟაფშავლას კალამს ასეთი დიდი ძალა აქვს, რომ მას შეუძლია ებრძოლოს მტერს, ებრძოლოს ბოროტს. ილია გვახსენდება, რომელიც ლექსში ჩემო კალამო წერს, რომ ჩვენ წმინდა სიტყვა უშიშარად მოუფინოთ ხალხში ბოროტთ საკლავად, მათ სულხდომის სეირს უყუროთ. ესე იგი, ილია ჭავჭავაძე ამით რას გამოხატავს? სიტყვას აქვს ძალა, რომ ბოროტების წინააღმდეგ იბრძოლოს. და აქაც აკაკი წერეთელი სწორედ ამას ამბობს, რომ ვაჟას კალამს ეს შეუძლია, ბოროტების დათრგუნვა და სიმართლის ერთგულება. მაგრამ აი ნახეთ ბოლოს სტრიქონებში, გადაეც ბარის მგოსნისგან მთიულებს ძმური სალამი. თითქოს ერთგვარად გაყო მთა და ბარი ერთმანეთისაგან. რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ ლექსში თქვა ამგვარად და არანაირი სხვა აზრი აქ არ დაუტანებია, ასე ვთქვათ, სხვა არაფერი არ უგულისხმია. არ უგულისხმია ის, რომ მთა და ბარი ვთქვათ განსხვავდება ერთმანეთისაგან რაიმე არსებითად. აკაკი წერეთელი მთელი თავისი შემოქმედებით ემსახურებოდა იმას, რომ საქართველო ყოფილიყო მთლიანი, მტკიცე, დაურღვეველი, მაგრამ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ყველას, საქართველოს ყველა კუთხის წარმომადგენელს რაღაც ერთ სალიტერატურო ენაზე ელაპარაკა და ცოტა ეხამუშებოდა, რომ ვაჟა ფშავლას ენაში ჭარბად იყო წარმოდგენილი ფშაური დიალექტი. შეიძლება ზოგიერთ მკითხველს, თქვათ, ბარისას ეს სიტყვა ვერ გაეგო და დასჭირვებოდა სათანადო ახსნა, განმარტება. აქ არ წერია ეს ყოველივე, მაგრამ რა თქმა უნდა იგულისხმება. აკაკი ილიაც, რა თქმა უნდა, თვითონვე იყვნენ შემქმნელები ერთიანი სალიტერატურო ენისა და ენის სიწმინდის დამცველები იყვნენ, როგორც ილია წერდა და აკაკიც ამავეას იმეორებდა, რომ ენა იყო ერთ-ერთი ბურჯი ქართული სახელმწიფოებრიობისა. მე მინდა გაგახსენოთ ის ცნობილი სიტყვები ილიას მიერ ნათქვამი, რომ მამული ენა სარწმუნოება. ეს არის ჩვენი სამი ღვთაებრივი საუნჯეო. ერთი სიტყვით ვაჟა ფშაველამ ეს ლექსი წაიკითხა. რა თქმა უნდა, მოხვდა მაშინვე აი ეს სტრიქონი, ენას გიწუნებ ფშაველო, როგორც გითხარით, ენა არის საერთოდ წერილის პოეტის შემოქმედების ხერხემალი და მისი დაწუნება ნიშნავს იმას, რომ შენ გიწუნებენ ძალიან არსებითსა და მნიშვნელოვანს. ამიტომაც ვაჟა ფშაველამ ძალიან დიდხანს იფიქრა, გაეცა თუ არა პასუხი აკაკისთვის. სწორედ ასე უწოდა თავის ლექს დაგვიანებული პასუხი აკაკის და დიდი ფიქრის შემდეგ მაინც გადაწყვიტა, რომ ეპასუხა. თავის ლექს ვაჟა ფშაველამ ეპიგრაფად სწორედ ის პირველი სტროფი წარუმძღვარა. ენას გიწუნებ ფშაველო, მგოსანო მაღალ მთისაო, თუმც კი გვითესავ მარგალიც, მკითხველიც იმას მკისაო. და პირველ სტრიქონებში წარმოაჩენს ვაჟა ფშაველა იმ ღელვარებას, რომელიც მის გულში იყო, როდესაც ფიქრობდა თუ რა ეპასუხა დიდი მგოსნისთვის, სათაყვანებელი ადამიანისათვის. მას უბრალოდ არ შეეძლო, რომ გაჩუმებულიყო და ამის თაობაზე თავისი აზრი არ გამოეთქვა.
ბევრი ვიფიქრე ძალიან თუ რა პასუხი გამეცა შენთვის მხცოვანო პოეტო დღეცა ვფიქრობდი ღამეცა რომ დავაპირე სიტყვის თქმა უცებ თავზარი დამეცა სიტყვა მოსული სათქმელად ენიდან მომწყდა გამექცა დავღონებულ ვარ ძალიან თითქოს სახკარი დამექცაო აი თვალნათლივ წარმოჩნდება წეღან რაც გითხარით რომ საშინლად განიცდიდა ამას რომ უნდა შეპასუხებოდა აკაკი წერეთელს და უნდა რაღაც განსხვავებული ეთქვა, მაგრამ არც გაჩუბება არ შეეძლო. ამიტომაც ამბობს რომ აი რომ გადავწყვეტდი რაღაც სიტყვის თქმას, თითქოს ის სიტყვა ენიდან გამირბოდა და ისე ვარ დაღონებული, თითქოს სახყარი დამექცაო. სახყარის დაქცევა მოგეხსენებათ, რა ტრაგედია შეიძლება იყოს ადამიანისთვის და აი სწორედ ასე განიცდის ამ ამბავს რომ აკაკის უნდა უპასუხოს. ძალიან დიდ პატივს ჩემდა როგორც გითხარით ვაჟა-ფშაველა აკაკი წერეთელს, მას ლექსებიც აქვს მიძღვნილი, მე მინდა ერთი ლექსი გავიხსენო. აკაკის საიუბილეო დაწერილი და აკაკის იუბილეზე წარმოთქვა კიდევაც, ეს იყო 1908 წელი. აკაკის ვაჟა-ფშაველა უწოდებს მშობელი ქვეყნის მოზარეს, მეც იმავჭირით ვარ დასნეულებული, რაც შენ გაწუხებსო. იგულისხმება, რა თქმა უნდა, საქართველოს დამოუკიდებლობა და საქართველოს თავისუფლება, თავისუფლებაზე, დამოუკიდებლობაზე ფიქრი. რა უყოთ ბედი მგლურად მოგვექცა, მაინც ვაჟღერებ ჩანგურსა. ჩანგური ჟღერება, რა თქმა უნდა, ეს არის პოეზიის შექმნა. მიუხედავად იმისა, რომ უბედურად ვგრძნობ თავს ამ ჩვენ საწყალ და დამცირებულ საქართველოში, მე მაინც ვაჟღერებ ჩანგურს, იმიტომ რომ პოეზიამ უნდა იარსებოს ნებისმიერ დროს და ქართველს უნდა შეუმსუბუქოს ყოფაო. და ვაჟღერებ ჩანგურსა მტარვალთა შესამოსრადა. აქაც ვაჟა-ფშაველა იმას ამბობს, რომ პოეზიას აქვს დიდი ძალა, მას შეუძლია ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლა. აქ წერს ამ ლექსში ვაჟა-ფშაველა, რომ შეიძლება არ მოგწონდეს ჩემი ფანდურის ჩხაკუნი. ესე იგი, ეს ბევრად ადრეა დაწერილი, ვიდრე დაგვიანებული პასუხი აკაკის, მაგრამ აქაც მაინც არის ეს წარმოჩენილი, რომ შეიძლება არ მოგწონდეს ჩემი ფანდურის ჩხაკუნი. ოღონ აქ არ იგულისხმება ის, რომ შეიძლება შენ ჩემი ენა არ მოგწონდეს. აქ უბრალოდ თავდაბლობაა გამოხატული, რომ შეიძლება მე არა ვარ ისეთი პოეტი, როგორიც შენ ხარ, როგორიც უნდა იყოს საერთოდ ნამდვილი პოეტი, მაგრამ მიიღე ეს ჩემი პოეზია, როგორც სარეკელასი, როგორც წისქვილში რაკუნიო. აქ როგორც გითხარით, თავდაბლობა ჩანს ვაჟა-ფშაველაში, ძალიან დიდი თავდაბლობა. ლექსში ის ილიასაც ახსენებს, ილიაც მესაუბრება, უნდა დაუგდო მასყური. ილიაც იყო მისი, რა თქმა უნდა, სათაყვანებელი პოეტი და სათაყვანებელი მოღვაწე ადამიანი. წყლულები საქართველოსი გაიგო შენმა სმენამა. აქ რა თქმა უნდა წარმოჩენილია ის, რომ მან ძალიან კარგად იცის აკაკის რა აწუხებს, რა არის მისი პოეზიის მთავარი ძარღვი და რა არის მისი სიცოცხლის მთავარი მამოძრავებელი. მეც ამატირა ბევრჯერა შენს თვალზე ცრემლის დენამა. რა თქმა უნდა, პოეზიის დიდ ძალას აღიარებს ვაჟა-ფშაველა, აკაკი წერეთლის პოეზიის დიდ ძალას, რომელსაც შეუძლია, რომ ადამიანს ცრემლები მოგვაროს, თუ კი ისეთ საგანზე წერს, რაც რამაც მკითხველი უნდა დააღონოს. ნეტავი ბევრი გაზარდოს შენის თანები დედამაო. ვაჟა უწოდებს აკაკის მამულიშვილს, გადაგვარების მოსურნე შეჭამოს ტურა მელამო და ასე ასრულებს ბოლოს: მადლობელი ვარ გულითა შოთაის სულის ხენამა, სამშობლოს სამსახურისთვის ჩანგი გიკურთხოს ზენამო. ესე იგი შოთა სულს იფიცებს. შოთა როგორც მწერვალი ქართული პოეზიისა, აქ რა თქმა უნდა ასე წარმოჩნდება. შოთა, ილია, აკაკი, გურამიშვილი მისთვის იყვნენ, მისთვის სალოცავი ხატებივით იყვნენ და ეს მათი სახელები მას არასოდეს არ ავიწყდებოდა და ცდილობდა რომ რა თქმა უნდა მათვის მიებაძა და მისი პოეზიაც ისეთივე ღრმა ყოფილიყო, ისეთივე შინაარსიანი, ისეთივე მდიდარი, როგორც შოთასი იყო, ილიასი თუ აკაკისა. და შემდეგ აგრძელებს ვაჟა-ფშაველა ლექსში თავისი მღელვარების, თავისი სულიერი ფორიაქის ამბის გადმოცემას. რადა რა ღმერთი გამიწყრა მარგალიტების მფლობელსა, რომ თავის უშნო ენითა ვერას ვაგონებ მშობელსა. აი ეს მარგალიტს ხშირად იმეორებს ამ სიტყვას, იმიტომ რომ ძალიან მუხდა ეს ვაჟა-ფშაველას გულზე, იმიტომ რომ იმდენად შეუფერებელი იყო თან მარგალიტად აღიარება პოეზიისა და თანვე დაწუნება, რომ ხშირად მოიხმოს. თითქოს წინააღმდეგობას ხედავს აკაკი წერეთლის შექებაში, რომ თუ კი მარგალიტების მფლობელი ვარ, მარგალიტებს თესავ, მაშინ
ეს როგორ შევათავსოთ იმასთან, რომ ჩემი ენა არის უშნო და ჩემი ენით ვერაფერს ვერ ვაგონებ მშობელსო. რა თქმა უნდა, მშობელში იგულისხმება საქართველო და მშობელში იგულისხმება ქართველი ხალხი. ბულბულისათვის გალობა დაუწუნია რომელსა. ბულბული გალობს როცა ამოვა მზე, მას არაფერი არ სჭირდება იმისათვის, რომ გალობა დაიწყოს გარდა შინაგანი გულისხმისა. და ასევე არის ვაჟა-ფშაველაც, ის ბუნებრივად მღერის, ასე ვთქვათ, ბუნებრივად წერს ამ ენაზე, რომელიც მისმა მშობელმა ხალხმა მისცა. ის ამ ენის წიაღიდან არის, ამიტომ ის საგანგებოდ კი არ ფიქრობს, რომ რომელი სიტყვა გამოიყენოს, რომელი სიტყვა არა. ის უბრალოდ, როგორც აღვნიშნე, აი ამ ენის მდიდარ მარაგს იყენებს და უპირველეს ყოვისა ის ფშავის წარმომადგენელია, ფშავი არის მისი მშობელი და ამიტომ ბუნებრივად შემოიჭრება მის ლექსიკაში ფშაური დიალექტი. და როცა მარგალიტს თესავს, ან თუ ააგებს ყორედა, მაინც ის არის, რაც არის, ჭორები მოაშორეთა. იქნებ მე ჩემმა ენამა სამშობლო დავაღონეთა, ფრთები შევკვეცეთ ოცნებას, დავამხეთ დავაღონეთა. აქ რა თქმა უნდა ამ სტიქონებში იგრძნობა ვაჟა-ფშაველას ძალიან დიდი გულისწუხილი. აკაკის სტიქონებში რა თქმა უნდა ეს არ იყო ნაგულისხმევი, რომ ვაჟა-ფშაველას რაიმე ვნება მოაქვს სამშობლოსთვის ან ქართველი ხალხისთვის, მაგრამ ხომ იცით როგორ არის, როდესაც გული გტკივა ადამიანს, შეიძლება ისეთი რაღაცებით წარმოიდგინო, რაც თქვათ არ არის განპირობებული ჩვეულებრივი რეალობა, არ განაპირობებს ამას, მაგრამ შენ უფრო მეტად წარმოიდგენ უარესსა და უარეს. და აი ვაჟა-ფშაველაც ასე ამბობს, რომ იქნებ მე სამშობლოს ვავნებ, როდესაც ფშაურ დიალექტს ვიყენებო. უვარგისობის მიზეზი ფშავლობა არის სწორედ და მოძღვნილი არის მთის მიერ ჩამოტანილი ქარისა, რატომ არ გუობს, არ ვიცი, ამ ჰანგს ბუნება ბარისა. აქაც ხომ ქართველები ვართ, ყვავილი აქაც ყვავისა, ხატად ყავ, სალოცავ ხატად, მთიელ სამშობლო თავისა, და ენა მთისა სიმტკიცით მსგავსია კლდისა, სალისა, იქნებ აკლია, არ ვიცი, ამ ლომს სინაზე ქალისა. ამისთვის დასაგმობია და წასაღები წყალისა. აქ ვაჟა-ფშაველა ცოტა გაცხარებულია თითქოს, აქ იგი საუბრობს მთისა და ბარის ენაზე, ერთგვარ განსხვავებულობაზე, რომ მთის ენა შეიძლება ლომის სიმტკიცეს ავლენდეს ბარის ენისაგან განსხვავებით, მაგრამ მთიელებისთვისაც ერთი სალოცავი ხატია, ეს არის საქართველო. და ამიტომ თუ კი ის მისი ენა, მთის ენა გავს სალკლდეს, როგორ შეიძლება ის ამისთვის დავიწუნოთ. კაცი მეტყველი მგრძნობელი ცხოვლად ამხელი თვალისა, ამგვარი ამბის მოწამე შევდრკე დავმუნჯდელ ამისა, მაინც წინ მივალ, მაინცა არ მეშინია შარისა. გულს მისვენია ხატა და ენა მთისა და ბარისა, მე არც ერთ კილოს არ წუნობ თუა ქართულის გვარისა. აქ ძალიან მნიშვნელოვან რამეს ამბობს ვაჟა-ფშაველა, რომ საქართველოს ყველა კუთხის ენა, ყველა დიალექტი არის მისაღები მისთვის. მთავარია, რომ ის იყოს ქართული გვარისა, ქართული ძირიდა ფესვი ქონდეს. და იმ კუთხის ენაზე გამოთქმული პოეზია ემსახურებოდეს საქართველოს ერთიანობასა და სიმტკიცეს. მოთაყვანე ვარ ყოვლისა იმათ ტკბილის და მწარისა, სხვა რამ მაშინებს, ისა ვთქვათ, დამშობი მზის და მთვარისა, სამშობლოს დამამხობელი და გამომჯრელი კარისა. ჯობს რომ იმაზე ვიტიროთ, მუდამ თქმელი ვარ ამისა, ნუ შეგაშინებთ, არ გავნებთ, თიდან ყვირილი ხარისა. ესე იგი ვაჟა-ფშაველა ამბობს, რომ ენის თაობაზე კი არ უნდა ვიკამათოთ და ვიმჯელოთ და ერთმანეთს ენა კი არ უნდა დაუწუნოთ იმის გამო, რომელიმე დიალექტი ჭარბად არის თუ არა მასში წარმოდგენილი. ეს ჩვენ დაგვაბნევს, გაგვაცალკევებს, არამედ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმ თავარზე, რაც არის საქართველოს ერთიანობაზე ოცნება, დამოუკიდებლობაზე და თავისუფლებაზე ფიქრი. აქ ვაჟა-ფშაველა საკუთარ თავს წარმოაჩენს ხარის სიმბოლოთი. ხარი არის თავისუფლების სიმბოლო. საერთოდ ხარი არის სიმბოლო შრომის მოყარეობისა, დიდი ძალ ისა და ენერგიისა. და აქ მინდა გავეხსენო მისი სხვა ლექსი და სტრიქონები. სიმღერა ქვია იმ ლექს: ხარს გავარ ნაი ალაღარს, რქით მიწასავჩხვერ ბუბუნებ, ღმერთო სამშობლო მიცოცხლე, ძილშიაც ამას დუდუნებო. მართლაც აქ არაჩვეულებრივად არის წარმოჩენილი თუ რა იყო ვაჟა-ფშაველას მთავარი საფიქრალი.
ვაჟა, როგორც გითხარით, ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა საერთოდ მწერლის ენას. ის ფიქრობდა, რომ ენა არის სწორედ მწერლის ინდივიდუალურობის გამომხატველი, რომ ენას ჰქონდა თავისი სურნელი და გემო. ენა წარმოიდგენდა იგი ენას, როგორც დიდ მდინარეს, რომელიც შეიძლება ცოტა ხანს შეყოვნებულიყო, დაგუბებულიყო, მაგრამ ის აუცილებლად თავის გზას გააგრძელებდა და დიალექტების, თქვა, ჭარბი მოხმარება ენას უფრო მეტად გაამდიდრებდა და არაფერს არ ავნებდა. ვაჟა-ფშაველა, რა თქმა უნდა, მთელი თავისი შემოქმედებით ემსახურება იმას, რომ ბარი და მთა ერთმანისაგან ემსახურებოდა იმას, რომ ბარი და მთა ერთმანისაგან არ გაყოფილიყო. პოემა „ბახტრიონი“ გავეხსენოთ, სადაც ასეთი სტიქონებია: ეს ის დრო იყო, როდესაც მთასა ლოცავდა ბარია, რო საოცავად მიაჩნდათ მთიელი კაცის გვარიაო. და ლექსებიც აქვს დაწერილი, სადაც ვთქვათ, მთას მიმართავს, რომ ნუ ამაყობ, რომ შენ უფრო მაღლა ხარ ვიდრე ბარი, იმიტომ არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ბარი არის შენი საფუძველი და თუ ბარი უფსკოში ჩავარდა, შენც თან გადახვევიო. ასე რომ წეღანაც აღნიშნდა, ახლაც გავიმეორებ, რომ ამ ლექსში ვაჟა-ფშაველამ წარმოაჩინა თავისი შემოქმედებითი მწამსი. ვაჟა-ფშაველას აზრით, ქართული ენა უნდა ყოფილიყო მდიდარი და ამ სიმდიდრეს განაპირობებდა სწორედ კუთხეების მრავალფეროვნება და საქართველო უნდა ყოფილიყო მტკიცე, ერთიანი და მთასა და ბარს არასოდეს არ უნდა ქონოდათ ერთმანეთთან რაიმე სახის უთანხმოება. გვაძლევთ ყურადღებისათვის.